მუშავე ვინ რას გააკეთებს? ამა თავი კურმა აბიას უკველას. ა? სად არის ერთი ის შალვა? შალვა! ამოდი, ერთი ჩემთან მოდი. შემოდი ჩემთან. რა ეძახით ბატონო? ეძახი, აბა რა გაიგონე შენ? გისმენთ ბატონო, რა ხდება? რა ხდება ის ვაკანსია რო გვაქვს დივანი ქალის პოზიციაზე? განცხადება გაკეთებულია ბატონო და მსურველებიც არიან მოსულები. არიან. ქალბატონები. ქალბატონები, ხო? დიახ. რამდენი არიან? ხუთნი ბატონო, ხუთნი არიან. ხუთი ძალიან კარგია. შენიც მითხარი, არიან ცოტა ლამაზი სახის კალის კალი რო ქონდეს ისეთი. ცოტა გულმოსულები არიან, გულმოსულები. სხვადასხვანაირები არიან ბატონო. სხვადასხვა მე აქ კოლექციას კი არ ვაგროვებ, კაცო. სურთ ბატონო გავუძახო, გაესაუბრებით? გავუძახე და გავესაუბრები, აბა დღას კი არ ყოდავ აქ მე. კარგი ბატონო. შალვა. დიახ. სათითაოდ შემოუშვი და ცალ-ცალკე ისინი სათითაოდ. კარგი ბატონო. ვნახოთ ერთი, ვნახოთ აბა ვინ არიან მოსული და აქ და შევხედოთ ერთი. შეიძლება? მობრძანდით. აუ, ეს რამშიც ხო არ ვაწყობ. გამარჯობა. გამარჯობა. მე ვაკანსია და ვერ გაცი. ვაკანსია ქალბატონო, ჩვენ ბევრნაირი გვაქვს აქ. ამ წელს მე მანქანის ვაკანსიას გვაქვს ჩვენ. რას ბრძანებთ მდივანი ქალის პოზიციაზე? მდივანი ქალის. და სად მუშაობდით მანამდე თქვენ? საკონდიტრო საწარმოში. დეგუსტატორად ალბათ. დიახ, როგორ იყვნენ? შენ თქვენ ხო ქალბატონო? იცი, 16 კილო დავიკელი. 36 უნდა დაგიკლო კარგი. არ არის ადვილი. ო, ადვილი არ არის ეგეთი მიხედავ მეც, მაგრამ რა ვქნათ? ეხლა რაშია საქმე? ისმენ? აქ ცოტა ვიწროთა ვართ ეხლა ჩვენ ვიწროთ. და თქვენ კიდე ჯვარი გწერიათ და მეც ნაკლები არა ვარ და რო გავფართოვდები, დაგიძახებთ რო გავფართოვდები. ესე იგი იმედი მქონდეს? იმედი ნუ მომიშალოს ღმერთმა. ნუ კარგი. ნახვამდის. ჩვენს ძაღლს დაველოდე. დაელოდე, დაელოდე. კაი ხანს მოგიწევს ლოდინი შენ ვატყობ. საიდან მოიყვანა ამ სიტყვა ხალი კაცო ამ შალვამ გადამრევს მე რა. მოკლედ რა. აა? შეიძლება? მობრძანდი. აუ, ეს მეორე უკიდურესობა. გამარჯობა. მე რაღაცი თავაზროვები. კი, მაგრამ შენ სულ წლოვანი ხარ მითია? კი, 12 წელს ვარ. არ გეყობა და იყავი რა. მაგრამ ეს მითხარი, მრავალშვილიანი ოჯახიდან ხარ, ხო? არა, დედისეთა ვარ. აბა სოციალურად დაუსველი ხარ? არა, საკმაოდ შეძლებული ოჯახია მე. აბა ჭიები ხო არ ყავს, რატო ხარ ეს მოხატა და იცი, მე დიეტაზე ვარ. დიეტა კი არა, მე თუ მკითხავ გიწია გაძლიერებული კვება გჭირდება შენ. ეხლა რაშია საქმე? მიბრძანდი თქვენ სახლში და დარაგიანი გული ჭამეთ ბლომად და თაფლიც გადაასდით ზემოდან, იქ ყოფილხარ მაშინ შეძლებული ოჯახიდან მაინც. ნუ და იქნება შენც გეშველოს რაღაცა და დამოგვიარე მერე. ნახვამდის. გოგონი, ის თქვენამდე რო იყო ქალბატონი იმას დაეწიე და მაგას ასწავლეთ ეს დიეტა ისე მაგასაც ეშველოს რამე. არა, არა, საიდან მოვიდა მეგონება შალაშივი დაუსვეს უკაცოდ ის გაუყონე ესეთი გამხდარი არ მინახია რა. აუ, ეს ბებია ჩემი თანაკლასელი რა მეგონი. ქალბატონო! ქალბატონო, აქ ქალბატონო, აქ. ქალბატონო, აქ აქ ვარ, ა. ქალბატონო, ხო, აქ. ხო. ქალბატონო. გამარჯობა. შეგეშალა თქვენ ალბათ. დამგზალავი ბიურო გვერდით არის, გვერდით, დამგზალავი ბიურო გვერდით არის. არა, არა. მე ვაკანსიის თაობაზე მოვედი. აი, პოზიცია მქონია თქვენ მდივანის. აქ მინდა მოვედი. ქალბატონო, ინგლისური და კომპიუტერი თქვენ არ გეცოდინებათ. ინგლისური და კომპიუტერი არ გეცოდინებათ თქვენ. და მეგრული და კალკულატორი აქ არ არის საკმარისი. არა, ნენა, არა, არა. ინგლისური არ ვიცი, მაგრამ თუ დროს მომცემ, ჩემი სწავლი. ქალბატონო, მე კი მომცემ დროს, მაგრამ. მიქელა მოგცემს იმენ დროს მიქელა. მიქელა? ვინა ნენა მიქელა? მიქელა არ იცით ქალბატონო, ვინ არის? თქვენი უფლოსია? ჩემი უფლოსია, ყველას უფლოსია, მაგრამ დაგიკაკუნებს და ამას უგაგონი მერე თუ მაგარია. თქვენ ის თუ იცით ქალბატონო, გეცოდინება თქვენ ძველი დამწერლობა, ძველი ქართული ანბანი თუ იცით? კი, ნენა, მე ვიცი. ხო. ვიცი, სკოლაში ვსწავლობდი. უმაღლესში ვსწავლობდი. ხო, მაგრამ მაგრამ დაგავიწყდა. 75 წლის წინ ასწავლი დაგავიწყდებოდა ქალბატონო, რა იქნებოდა აბა? გამავიწყდა. ეხლა რაშია საქმე? მიბრძანდი თქვენ ივარჯიშეთ იმ ძველ ქართულ ანბანში და მობრძანდით ერთ სამოთხ თვეში, სამოთხ წელიწადში. სამოთხ კი. სამოთხ წელიწადში. კი ბატონო, უფრო ადრე იყოს თუ გინდა. კაი ნენა, კაი. ხო, როგორც ისწავლი, მოდი ისე, ხო. კარგად, ნენა, კარგი. მიბრძანდი. ემას სამოთხ თვეს მიაღწევს კი არა, სახლამდე თუ მიაღწევს, დიდი ამბავია. რა არის ამას კურსა ლესვი, სხვაში ვერ იხედება და რო დაკლა არ მოიხარშება და რაც მინდოდა ეს რაში მჭირდებოდა ვერ გამომიტანა. მოკლავ მაგ შალვას მე მოკლავ. აა? შეიძლება? მობრძანდი. ედო ეს რა ვაიზღვირება ჩემი კიდე. გამარჯობა. გამარჯობა, ისმენ. მე ვაკანსიის თაობაზე მოვედი მდივანი ქალის პოზიციაზე. მდივანი ქალის. და სად მუშაობდით მანამდე თქვენ? ფარმაცევტულ კომპანიაში. და რატო წამოყვედით იქიდან ქმარების ლადაღაკი არ? კონტრაქტი დამთავრდა. კონტრაქტი დამთავრდა. და თქვენ ინგლისური თუ იცით? კი. დიახ, ვიცი. და რუსული? რუსულიც ვიცი, რა თქმა უნდა. არაბული? არაბულიც ვიცი. არაბულიც იცი კაცო? ვწერ, ვკითხულობ და ვლაპარაკობ თავისუფლად. მალადეც შენ წერ, კითხულობ და ლაპარაკობ, აბა სიმღერა არ გვჭირდება ჩვენ აქ. მალე სად მოასწარი ამდენი ფსა მე კაცო, მალადეც შენ. ტექსტის აკლეთვა თუ შეგიძლია თქვენ ტექსტის? რა თქმა უნდა. ძალიან სწრაფად სხვათა შორის. ო სწრაფად არ გვაწყობს. ძალიან სწრაფად არ გვაწყობს ჩვენ. აი, იმიტომ რომ მე ტარნას ვერ მოვასწრებ პრაქტიკულად. ხო, მაგრამ არა უშავს. საინტერესო კადრი ბრძანდებით თქვენ და ამიტომ მადლობა. გაგიშვებთ კადრების განყოფილებაში. ქალბატონი ლამარა იკითხეთ იქ. ესეთი მაღალ-მაღალი ქალია, ცოტა დაბალი, მსუფანი, ცოტა გამხდარი. და მიაწოდეთ მაგას თქვენი მონაცემები და კოორდინატები და დაგიძახებთ თქვენ. ეხლა ხო შეიძლება არაბი შეიხი ჩამოვიდეს. ყოველთვის იმ შუშის სასახლეში ხო არ მივა იმასთან. ხომ შეიძლება ჩემთანაც მოვიდეს. და დაგვჭირდება არაბულის ცოდნე მაშინ და დაგიძახებთ. მიბრძანეთ, მიბრძანეთ. გმადლობთ. არა. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იყავ. ება, არა ისე უგზო-უკვლოდ განათლებული იყო ეგ ბობა, მაგრამ ამას მტერმა უყურა კაცო, დილიდან საღამომდე, როგორ მევალისავით იღვირებოდა, რა იყო ეს, რა უბედურება, მოკლავ შალვას, ასიანი მოკლავ შალვას. შეიძლება? მობრძანდი. მობრძანდი რას ვარ? მობრძანდი. მე ვაკანსიის თაობაზე გეწვიეთ. მდივანი ქალის პოზიციაზე. ვაკანსია გვაქვს. ვაკანსია როგორ არ გვაქვს? გვაქვს ვაკანსია, დიახ. თქვენ მუშაობდით სადმე მუშაობდით? იცით, არა, არსად არ მიმუშავია სამწუხაროდ. სად იმუშავებთ ესეთი ახალგაზრდა კაცს სად მოასწრებთ? არ რაში გჭირდებოდა? თქვენ ინგლისური თუ იცით? ცოტა ვიცი ინგლისური. ცოტა საკმარისია. ბევრი არ გვინდა ჩვენ, ცოტა საკმარისია. და რუსული? რუსული საერთოდ არ ვიცი. აი მე თუ მკითხავ, არცაა საჭირო. საერთოდ. მე თვითონ, მე თვითონ. მე? მადლობ. აი მე პირადად მაგალითად ვაკმაყოფილებ თქვენი მონაცემები, როგორც არის ასე. ნამდვილად. თქვენ ტექსტის აკრეფაში შეგიძლია ტექსტის. შემიძლია, ოღონდ ძალიან სწრაფად ვერ ვიკითხავ. არც არის საჭირო სწრაფად. კარგია, ღირი ენა და ესე ჯობია ნიჭად. ოჩა, მე მაკმაყოფილებს ყველაფერი. პრაქტიკულად მიღებული ხართ უკვე. ვაიმე, 1000 მადლობა. ნახევარი არ არის საჭირო. და როდიდან შევუდგეთ მუშაობას? აი, მე რომ კაცმა მკითხოს, აქედანვე შეიძლებოდა, მაგრამ თუ გინება მობრძანით ყველგინი. რომელ საათზე? საერთოდ ჩვენ მუშაობას ვიწყებთ 9-ზე. მაგრამ მობრძანდით თქვენ 8-ზე. დავჯდეთ, კოფე დავლიოთ, ვილაპარაკოთ, საკითხები განვიხილოთ. ხო, ასე ჯობია. კეთილია. შეიძლება წავიდე. პრაქტიკულად მიდიხარ უკვე, თორე მე კი არ მინდა. არ გასაგებია. კარგად იყავი. რა ვაკანსია? რა ვაკანსია? რა ხარ? ეხლა რა არის? დილით რომ მოდიხარ კაცო, შეხედავ გაგიხარდება. გაივლის, გამოივლის, გაგიხარდება. ადგება, დაჯდება, გაგიხარდება. დაწובה, ნუ თუ დაწვა კიდევ უკეთესი. რა ვაკანსია, მალადეც. წავედი მე. ანუ რა გავაკეთებ მოვიტან, არაფერი მithets აქამდე მოვიდა..